გადააგდეს რატო გავაგდე? რატო გავაგდე? ესეთ კითხვები არ გამისვათ, თორე მე თორე რა იქნება? თორე არ დაუსვათ კითხვები, თორე ნუ გამომიყვანთ აკადემიური სტილიდან. ნუ თორე რა იქნება? ქალბატონოთია, ძალიან. აქ ვერ მოდიხართ სხდომის დარბაზში და ნუ იმუქრებით ეკრანიდან ძალიან სასაცილოდ ჩავხარ. ქალბატონოთია. ერთი ყუშა გაყოყოჩდას მულტფილმში ვართ რა, ბრძანეთ ბატონო. ბევრი მაქვს, მაგრამ ეხლა რაც მოვისმინეთ, ანუ მთელი ამ ხნის განმავლობაში ამტკიცებდა, რომ არც ერთი კვადრატული მეტრი ტერიტორია არ დაკარგულა, პირიქით დაუკვეთეთ ტერიტორიების დაკარგვაო და ეხლა მართალია სხვებს გადააბრალა, მაგრამ თქვა სულიად საპირისპირო იმისი, რასაც საქამდე ამბობდა, რომ ტერიტორია დაიკარგა. ესეა, სწორად გავიგე? ანუ რაც მონიშნეთ, რომ აქ უნდა დადგმულიყო ქართული საგუშაგოები, იქ რუსებმა ჩადგეს საგუშაგოებიო და რა ქვია ამას თუ არა ტერიტორიის დაკარგვა? არ ქვია, არა. ეს შეიძლება თქვენი აზროვნებისთვის ქვია, მაგრამ სინამდვილეში არ ქვია. განმარტეთ როგორ არის? ანუ სადაც მონიშნეთ, რომ საგუშაგოები უნდა ჩაგედგათ, იქ თქვენ ჩადგეთ საგუშაგო, თუ რუსებმა ჩადგეს. და თუ რუსებმა ჩადგეს, მაშინ რაც ნიშნავს არ დაიკარგა. ნუ ურევთ. თქვენ მაინც ვერ გაიგებთ მოქალაქეები გაიგებთ. წესერად ილაპარაკეთ. გაეცეთ პასუხი კითხვას. კი ბატონო. ესე იგი, საოკუპაციო ხაზი არ შეცვლილა. ეს არის მთავარი. ეფექტური კონტროლი ამ ტერიტორიაზე საქართველოს ხელისუფლებას მანამდე არ ქონია. გესმით რაც მომბო? საოკუპაციო ხაზი არ შეცვლილა. სამხრეთ ოსეთის ოკუპანტი ხელისუფლების მხრიდან ამ ღონისძიების მთავარი მიზანი იყო ჩორჩანის მასივის ბორდერიზაცია და 1922 წლის რუკის პრეცედენტის შექმნა, რაც ვერ გააკეთეს და დღეს UMM-ი პატრულირებს და მან ძალიან კარგად იცის, რომ საოკუპაციო ხაზი არის იგივე და პატრულირების არანაირი პრობლემა არ აქვს. ეხლა ამის შემდგომ სანამ იტყვით. ანუ თქვენ აპირებდით, რომ საგუშაგოები აგეშენებინათ საოკუპაციო ხაზის იქით ხარეს? მოგიწოდეთ. ამას აპირებდით? მოგიწოდეთ. იმის მაგივრად რომ აი აქ პიარული ცირკები მოაწყოთ, ერთი კითხვა გაუგზავნით UMM-ს და გიპასუხებთ. იყვნენ საქმის კურსში თუ არა? საოკუპაციო ხაზი არის შეცვლილი თუ არა? გიპასუხებთ. მე ხო არ ვიცი რას გიპასუხებთ. მე ხელისუფლება არა ვარ და კი ბატონო მომზადებულიყავით ცოტა უფრო უკეთესად მინეწინაძე არა თქვენ მომზადებული ხართ ალიბიც გაქვთ მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს ალიბი არ ვარგა და ჩემი თხოვნა იქნება რომ თუ პროკურატურაში ერთ დღეს დაგიბარებენ ეს ალიბი სახში დატოვეთ არ ვარგა ეგ ალიბი მე ჩემზე ვღელავ ეხლა მე ვღელავ კი არა ეხლა მივყვეთ პროცედურას ესე იგი გადაბრალება მოხდა სხვებზე, რაც თქვენ თქვით. კითხვა არა. გადაბრალებას თავი დავანებოთ. აქ ფაქტი არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ესე იგი, მონიშნული იყო 7-ის ტერიტორია, 7 ჩამეყენებინაო ამბობს. ქართული საგუშაგო უნდა დამდგარიყო. იქ დღეს დგას რუსული საგუშაგო. აი ეს რა მოხდა? აპირებდა გახარია, რომ საოკუპაციო ხაზის მიღმა აეშენებია ქართული საგუშაგოები თუ საოკუპაციო ხაზმა გადმოიწია აქეთ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა და იქნებ განგვიმარტოთ. აბა განგვიმარტეთ. განგვიმარტო. საოკუპაციო ხაზს არსად არ გადაუწევია, სადაც იყო იქ იყო არსებობს ბუფერული ზონის მცნება და ეს აღმოჩნდა ბუფერულ ზონაში. ეს არის და ეს. ეს ბუფერული ზონის ცნება ახლა გამოიქონეთ მე მგონი ხო? კარგი. მოკლედ გასაოცარ რაღაცებს ვისმენთ. ესე იგი აპრებელი გადაწყვეტს. ხო. სასაცილოდ ნამდვილად არ გაქვთ საქმე. დიახ, გააგრძელეთ. იქ ჩამოდის მდინარე. გეხზომებათ სახელი ამ მდინარეს ალბათ, ხო? იმიტომ რომ ბევრი გიმუშავიათ იმ ადგილას. მდინარის სახელი გახსოვთ რაც იქ მდინარე ჩამოდის? არ მახსოვს, უნდა მახსოვდეს? მე ხო გახსოვს. ბევრი გიმუშავიათ და უნდა გახსოვდეს ეს. კი, ბევრი მიმუშავია და მე მდინარეზე მიმუშავია, ასე რომ თქვით სახელი და გამოცდებს ნუ ვისწავლოთ, გამოჩება მდინარე. მოგიწყობთ გამოცდებს. ლამოშურის წყალი არის ეს მდინარე. აქ მოწვეულმა ყველა ადამიანმა, ვინც ამ თემას ეხებოდა, განაცხადა, რომ არც ერთი რუსი ჯარისკაცი, არც ერთი ოსი საქართველოს მოქალაქე იქით ხარეს ვინც ცხოვრობს, ვინც არის დარჩენილი, ამ მდინარის აქეთ არ გადმოდიოდა. არც ერთი.
დღეს როდესაც ლაპარაკობთ ვინ აკავებდა ვინ კაცო თქვენ თვითონ არის გახდით აგერო დააკავებდო აქეთ ამხარეს ტყეშიო ვინ აკავებდა ვინ ტყე იქით მხარესაც არის და აქეთ მხარესაც ის წარმომადგენლები იყვნენ რა იქით მხარეს კაცო რა დამამთავრებინე ერთი წუთით კითხვა რა იქ-ის წარმომადგენლები გადმოდიოდნენ შეჯარებული დამამთავრებინე კითხვა და მოერჩილებდნენ არც ერთი ადამიანი აქეთ არ გადმოდიოდა დღეს 5 რუსული საგუშაგო დგას აქეთ მხარეს და ის 100 ჰექტარი ტყე არის ოკუპირებული სწორედ აქეთ მხარეს და ის ორი სოფელიც რომელიც აქეთ არის დარჩენილი პრაქტიკულად იქ ცხოვრება დღეს გახდა გაუსაძლისი იმიტომ რომ მართალია იქ ჯერ არ არის ეს ტერიტორიები არ არის ოკუპირებული მაგრამ თავზე ადგათ საგუშაგოები რუსული საგუშაგოები აი ეს არის შედეგი იმ ქმედების არ მინდა სიტყვა ავანტიურა გამოიყენო რაც გააკეთა ერთი წუთი კარგი მესმის რომ მძიმე მდგომარეობაში ხართ მაგრამ შეურაცხყოფაზე ნუ გადმოდიხართ ენა უნდა გებმებოდეს იმ ადამიანს ვინც აი ეს ტერიტორია დაკარგა მილიონი კვადრატული მეტრი და ეს რო გაეკეთები ადამიანს მე აღარ უნდა იღიმებოდეს რა რომ ამას ქვია სამშობლოს გაყიდვა სხვა არაფერი ჩემს ენაზე სამშობლოს გაყიდვა მე გეტყვით ახლა რას კარგი და ვერაფერს ვერ გვეტყვით სანამ არ მოგცემთ სიტყვას ერთი წუთით ბატონი გურამი, ბატონი თენგიზი, კითხვა. კითხვებზე რატო გადავედით? არ დამისვენებთ. მე გადავწყვიტე რომ ვსვამთ კითხვებს. დამშვიდდით. გადავწყვიტეთ რომ კი. დავით. კითხვებს ვსვამთ. ა და ბ. აბა დასვით ბატონო. ტრიბუნალივით არის, ეს არის კვაზი ორგანო. კვაზი რას ნიშნავს? მან იურისტები ხო იმალებიან ეკრანის უკან და აგიხსნიან ამასობაში კვაზი რას ნიშნავს. ბრალდებულის რანგში ვარ რა? ბატონი გურამი. კითხვა მაქვს. გამოსაკითხი პირთან კითხვა მაქვს. მე მაინტერესებს აი ამ საუბრის შემდგომ ეხლა დღეს თქვენ როგორ თulit? აი ეს ტერიტორია, რაზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, კონტროლდება საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, ან ის მოსახლეობა სარგებლობს ამ ტერიტორიით ეხლა დღეს? ბევრად უფრო ეფექტურად ვიდრე ამას ახერხებდა, სანამ ამას გავაკეთებდი. სრულად სარგებლობს. ერთ წუთით. ანუ კონტროლდება და სარგებლობს ხალხი? მისმენთ. დიახ. საქართველოს ხელისუფლების მიერ ეს ტერიტორია უკაფე. ეხლა მე არ ვიცი 5 წლის განმავლობაში, 4 წლის განმავლობაში გრაფენით, მაგრამ კონტროლდებოდა სრულად აი ეს ბუფერული ზონა, რომელსაც თქვენ ატყუებთ საქართველოს მოქალაქეებს და ეუბნებით რომ დავკარეთ 100 ჰექტარი, წყვილს ამბობთ უბრალოდ, წყვილს. ერთ ფაქტობრივად ჩუქნით. ნუ ნერვიულობ, კაცო, ნუ ნერვიულობ. სანერვიულობ კი გაქვს საქმე. ნუ ნერვიულობ, იმიტომ რომ მე ძალიან მარტივ კითხვას ვსვავ, ერთ წუთი კაცო. მარტივ კითხვას ვსვავ. ანუ ამბობ ეხლა, რომ ის ხალხი აქ ვინც მოვიდა და იქ ვინც ცხოვრობს, წყვილს იძახის? რომ ვერ შევდივართ იმ ტყეში. ბატონო, თქვენ საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრს ერთი წუთით დაკითხვაზე რომ მიიყვანეთ პროგრამა. ერთი წუთით დამაცადე ეხლა. გამსმენად გახადეთ სუსის ხელმძღვანელი. ნახე, გავიგე რომ გაიჭედე. გავიგე რომ გაჭედილი ხარ ერთი წუთი. ბატონო თენგიზ ერთი წუთი. ის ხალხი ვინც იქ ცხოვრობს, ეხლა უცხოეთიდან რო ლაპარაკობს, გახარია. ის არის მართალი, რომელიც ამბობს რომ იქ თურმე ხალხი შედის ამ ტერიტორიაზე, აი მილიონ კვადრატულ მეტრზე, თუ ის ხალხი არის მართალი, რომელიც იქ ცხოვრობს და აქ მოვიდა და ამბობს რომ ვეღარ შედის იმ ტერიტორიაზე. რომელია მართალი? მართალია ის, რომ ის ხალხი თავისუფლად უნდა შედიოდეს, თუ ვერ შედის. არა, უნდა შედიოდეს, მაგრამ ვეღარ შედის. ვენი უნიათობის ბრალია მე. აი უყურე ახლა რა შეასაქმე. ვენი უნიათობის ბრალია. ნახე. არა, ნახე. აი ნახე, ახლა შემდეგი კითხვა. ეგ უკვე წაგებული ხარ. იმიტომ რომ ანუ დაადანაშაულე ის ხალხი, რომელიც იქ ცხოვრობს. და ახლა საზოგადოება ვის დაუჯერებს? უცხოეთში გაქცეულ გახარიას დაუჯერებს თუ ის ხალხი, ვინც იქ ცხოვრობს და ვინც ამბობს, რომ აი ამ ტყით ვეღარ სარგებლობს. ეს გასაგებია ერთი წუთი. იმ მომენტიდან ვეღარ სარგებლობს, რაც თქვენ იქ ჩადგით საგუშაგო. ეს არის მომენტი. ახლა შემდეგი კითხვა. თქვენი ამოცანა იყო ის, რომ ნაკლებად ეფექტურად რო აკონტროლებდით ამ ტერიტორიას, ну, როგორც თქვენ თვლით, უფრო ეფექტურად გაგეკონტროლებინათ და ამიტომ ჩადგით ეს საგუშაგო, ხო ესეა? უფრო ეფექტურად გავეკონტროლებინა ერთი, მაგრამ გარიყო მთავარი იყო ის, რომ ბორდერიზაცია არ მომხდარიყო. ხო, კი ბატონო, ბორდერიზაცია არ მომხდარიყო, უფრო ეფექტურად გაგეკონტროლებინათ. მაგას ვამბობ. კი ბატონო, ნახე.
აღარ უნდა ეხა ამდენი გასაგებია რომ კითხვები კი ისეთია რომ პასუხებს ვერ ძებთ. ანუ ამოცანა ეს იყო რომ უფრო ეფექტურად გაგეკონტროლებინათ. მაგრამ რეალობაში რა მოხდა? ბორდერიზაცია არ მომხდარიყო. ბორდერიზაცია. დადასტურდა ეს, ნახე, ეცუთი გამოსაკითხ პირს მიმართავ. დაკავებები იყო და არ დადასტურდა ეს სუსის მიერ. არ დადასტურდა დაკავებები. იყო სულ ორი პირის შეჩერება აი ამ ტერიტორიაზე და შემდეგ ჩამოსვლა და თქვენი ამოცანა რა, ანუ უფრო უკეთეს სიტუაცია ყოფილიყო საგუშაგოს დადგმის შემდგომ. აღმოჩნდა რომ საერთოდ დაკავებები აღარ არის ამ ტერიტორიაზე და აღარც ბორდერიზაცია აღარ არის, აღარც შეჩერება აღარ არის. იმიტომ რომ მთლიანად წაიღეს საგუშაგოს დადგმის შემდგომ ეს ტერიტორია. ანუ გამოვიდა რომ თქვენი გადაწყვეტილებით რეალურად აბსოლუტურად უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდა ეს ტერიტორია. იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, დადასტურებულია სუსის მიერ. თქვენ თუ სხვა რამე ფაქტი გაქვთ, ვიდრე სუსი ამბობს, რომ ამ ტერიტორიაზე დაკავებები არ ყოფილა, ეს უნდა მოგემზადებინათ აქამდე. 10 დღეა თუ 12 დღეა უცხოეთში ხართ, კაცო, ეს კითხვა რო გვექნებოდა, ეს არ იცოდით? დაკავებები ამ ტერიტორიაზე არ ყოფილა, საწინააღმდეგო ფაქტი თქვენ არა გაქვთ, ეს ნიშნავს იმას, რომ საგუშაგოს დგავთ იმ ტერიტორიაზე, სადაც მეტანაკლებად ეფექტურად ხორციელდება კონტროლი ჩვენი მხრიდან. ხალხი იქ დადის, ტყეში დადის, იქ პრობლემა არ აქვს, მხოლოდ ამ წლების განმავლობაში ორი ადამიანი შეაჩერეს და არ დააკავეს და ისე გაუშვეს და თქვენი გადაწყვეტილების შემდგომ ამ ტერიტორიაზე რეალურად მივიღეთ ის, რომ საერთოდ ვეღარ სარგებლობენ. აი ეს არის სურათი. კი ბატონო. სიმართლე გითხრათ, შოკში ვარ უბრალოდ ეხლა რასაც ვისმენთ. შოკში იქნებით, რა თქმა უნდა, მილიონი კვადრატული მეტრი დაიკარგა და ეხლა შოკში წესით უნდა იყო. ოკუპანტების შეიარაღებულმა ხალხმა რომ უბრალოდ შეაჩერეს. გამოხდა მე რა მოეფერნენ შეაჩერეს რა, უბრალოდ უთხრეს რომ ეს ნორმალურია რა, ეს ერთი და მეორე. დაბატაძე რომ გიზითი. აბა გითხეთ, მონიშნები იყო დაწყებული? მწვანე ბანერი რომ აქ არის სამხრეთ ოსეთის საზღვარი იყო გაკეთებული, სულს არ აქვს ეს ფოტოები, მე გამოგიგზავნოთ? არ იყო ეს გაკეთებული? რატო გააქვთ ფოტოები? ნახეთ. რა თქმა უნდა, სულსაც აქვს. რაც გინდათ წაგიღიათ, კი ბატონო. არა, ფაქტი და სურათი რაც არის, ნახე, ფაქტი და სურათი რაც არის, ეს მიიღო ქართულმა საზოგადოებამ. რაც ყველაზე მთავარია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. იმ კითხვებზე პასუხი გაცემულია უკვე. გაცემულია. აი, მთელი აი ამ კომისიის არსი, ეხლა. ეცო დაამაცაეთ კაცო. პარლამენტში არ ხართ, არც პრემიერი ხართ და არც შინაგან საქმეთა მინისტრი და არც არაფერი აღარ ხართ. არც ოპოზიციაში აღარ ხართ უკვე, არც ოპოზიციაში აღარ ხართ, საერთოდ უცხოეთში ხართ გაქცეული. ხო და რეალური მდგომარეობა არის ეს. თავი ბოლო, აი 9 საათზე მეტია ეხლა საუბრობთ ყველაფერზე გარდა იმისა, რომ თქვენი ეს ინდივიდუალური გადაწყვეტილება, რომელმაც მოგვიტანა მილიონი კვადრატული მეტრის დაკარგვა, ამაზე უბრალოდ კონტროლიდან გასვლა, ესე დავარქვათ, ამაზე უბრალოდ პასუხი არ არის და აბრალებთ ასე უსიცხვილოდ იმ მოსახლეობას თუ ტყუილს ამბობენო. კი, მე მინდა შეკითხვა გავაგრძელო. ესე იგი, აქ მოვიდა ელგუჯა ხარაზიშვილი. იქ ცხოვრობს ეს კაცი. მოусმინეთ თქვენ მის ახსნა-განმარტებას, ვიდეო გამოგიგზავნეთ, მოусმინეთ. მაინტერესებს, როცა ამ კაცმა თქვა, თქვენი ყურით მოусმინეთ. მას მერე რაც ეს საგუშაგო ჩაიდგა, საუბარია თქვენ მიერ იქ ჩადგმულ საგუშაგოზე. ამ ტყეში, რომელიც ძველად საკოლმეურნეო ტყე იყო, მრავალი ჰექტარი, მანამდე შევდიოდით, სოფელი ვსარგებლობდით, ისიც კი ღიმილით თქვა, რომ ჯონჯოლზეც კი დავდიოდითო და ამ საგუშაგოს ჩადგმის მერე ვეღარ შევდივართო. შესაბამისად, თქვენ აცხადებთ, რომ ბატონმა ელგუჯამ იცრუა? ჩვენ დაგვანებეთ, გავიგეთ, რომ შეურაცხყოფას გვაყენებთ, გვიღალატეთ, გაიქეცით, ყველაზე ცუდები გგონი ვართ, რუსი ხარ რომ მე მეუბნევით რუსეთში განათლებული კაცი და ასე შემდეგ. მაგრამ ეს გავიგეთ. ეხლა მე თქვენ მითხარით, თქვენ ამბობთ, რომ ბატონმა ელგუჯამ აქ იცრუა. არა, მithams ეს და არ ვიტყვი არასოდეს. თქვენთან შედარებით, ბატონი ელგუჯა ბევრად უფრო ღირსეული ადამიანი. ბევრად უფრო ღირსეული ადამიანი. იცრუა თუ არ იცრუა? არა.
ანუ ვეღარ შედის თქვენი საგუშაგოს მიერ ჩადგმის მერე ვეღარ შედის თქვენ მიერ ამას არ აქვს განაირი მნიშვნელობა. როგორ არ აქვს მნიშვნელობა? არა აქვს. თქვენ კომისიის როგორ არ აქვს? მე მაგრის როგორმე ჩემ თავზე ავიღებ და თქვენგან განსხვავებით იმ კაც პროკურატურაში კი არ ვარბენინებ. მე თვითონ მივხედავ მაქსიმუმს გადააგზავნადაც გინდათ იქ და ბატონ ელგუჯა ხარაზიშვილის ზურგს ამოფარებულები რო ხართ. და ამ ადამიანებს შრომელ ხალხებს ჯერო ძარცვათ. და მე სოციალური დახმარების გამო აი ასეთ სამარცხვინო ექცევი. რას გინდათ ის? ანუ რას ამბობთ? კიდევ მეორე კითხვა მაქვს რომ ელგუჯა ხარაზიშვილმა თქვა რომ ტყეში ვეღარ შევდივარო მე მაინტერესებს აი ამ ქართველ გლეხებზე რა წარმოგიდგენა გაქვთ ელგუჯა ხარაზიშვილმა ეს იმიტომ კი არ თქვა რომ სიმართლეა იმიტომ თქვა რომ ჩვენ რაღაცნაირად ვაიძულეთ ესე თქვა ამას ამბობთ სოციალური დახმარების მოხსნის შიშით დანიშნის იმედი ასეთი წარმოდგენა გაქვთ ქართველ გლეხებზე გასაგებია ეს თქვენ თქვით ერთი ბლიც კითხვა რა ერთი ბლიც კითხვა უცხოეთიდან რო ჩამოხვართ ბატონ ელგუჯასთან ერთად შეხვალთ ამ ტერიტორიაზე წაყვებით ბატონ ელგუჯას ეხლა უცხოეთიდან რო ჩამოვა თუ აღარ აპირებ ჩამოსვლას უცხოეთიდან რო ჩამოვა დიახ რო ჩამოხვა დიახ მინდა პირობა დადეთ რომ ბატონ ელგუჯას გაყვებით ამ ტერიტორიაზე თქვენ პირობა დადეთ ბატონო თქვენ დადეთ პირობა რომ აი ასე ცირ საქართველოს არა ანუ რატო ვერდებთ კაცო ამ პირობას მანამდე ბატონი ელგუჯა ხო შედიოდა ამ ტერიტორიაზე თქვენ სხვა აღიარეთ ეწუთი დამოწე ეწუთი ხო აი გამწარდი კარგია რომ გამწარდი კარგია ნახე კარგია რომ გამწარდი სიმართლე მწარეა ხო აღიარებ რომ ელგუჯა დადიოდა და მისნაირები ამ ტყეში მანამდე და ეხლა როცა ჩამოხვალ გაყევი ბატონ ელგუჯას იმ ტყეში ერთხელ შეიყვანე მარტო თქვენი საქმე არ არის იმიტომ არ არის რომ ვერ შეიყვან იმიტომ არ არის რომ ვერ შეიყვან ურთიერთობა მექნება ყოველ შემთხვევაში ელგუჯა ხარაზიშვილს ნებისმიერს ბატონ ელგუჯას კი არა საქმეებისთვის თქვენგან გასხვავებით კარგი მარტო შედი მარტო იმ ტყეში მაშინ არავის შეყვანა არ გინდა და ჯონჯოლი გამოგვიდა ერთხელ შედით მარტო ერთხელ შედით კარგი ვერ შეხვალ მოკლედ დასანანია ამ ეტაპზე რომ შევაჯამოთ სანამ ბატონი თენგიზი კითხვას დასვამს და სხვა თემებზე უნდა გადავიდეთ ჩვენ სამწუხაროდ უნდა აღვნიშნო როგორც ხდომის ხელმძღვანელმა რომ ძალიან ბევრი შეურაცხყოფა მოგვაყენეთ მათ შორის პიროვნული არც მიფიქრია ხო ზოგიერთს დაგვიწუნეთ წარსული რუსეთში განათლებულმა უგზო-უკლოდ განათლებულმა და იქ ნამუშევარმა კაცმა რომ თურმე მე ვარ რუსი და თქვენ ასე შემდეგ ტერიტორიები დაკარგა კაცმა და მე მეუბნება რუსი ხარო მოსკოვში ნასწავლი დღესაც რო პასპორტში გეორგი გიწერიათ ეს მაინც შეცვალეთ ჩვენს კოლეგას მიაყენეთ პიროვნული შეურაცხყოფა რაც პოლიტიკოსისთვის უბრალოდ მინდა ხმამაღლა გითხრა თუ ღირსის აქციელია ასევე ვახტანგ გომელაურს რომელმაც თქვენგან განსხვავებით ისე აიცილა ქვეყანაში მინიმუმ 4 რევოლუცია რომ არავისთვის თვალი არ გამოუთხრია მას დააბრალეთ ის რაც თქვენი ბრალია ლილუაშვილი მოიხსენიეთ უდიერად და ამ დროს თქვენი ყავით შინაგან საქმეთა მინისტრი და მე ჩვენი პრემიერ-მინისტრი და ჩვენი ყველას უფროსი აგერ იყო ბურთი აგერ იყო ორჯერ მომეცით ხმა ასლათ შორის ჩვენში დარჩეს რა ხმა მოგეცით კი არა მე თქვენი კაბინეტის მინისტრი ვიყავი და ჩორჩანაზე ჩემთან არ გისაუბრიათ და ალბათ ეფექტური კონტროლი რა არის ქალბატონო თეაო ეს მაინც უნდა გეკითხათ არც უნდა მესაუბროთ ხო ეფექტური კონტროლი ამას მაინც აგიხსნით რა არის სამართლებრივად ეფექტური კონტროლი ეხლა რო გითხარით რომ ეფექტურ კონტროლს ჯერ ვერ ჩამოყალიბდით კი ახორციელებდით თუ ვერ ახორციელებდით მე თქვით ვერ ვახორციელებდიო მაგრამ შიგნით ტრაქტორები დაგყავდათ და გზას აშენებდით შესაბამისად ეფექტური კონტროლი შესაბამისად იქ მანამდე იყო და თქვენი ნაბიჯის შემდეგ აღარ არის იმიტომ რომ ჯონჯოლიც კი ვერ გამოგვაქვს იმ ტყიდან რუსი დგას იქ ბატონო თენგიზ დასვით ამ თემაზე კითხვა და მე ერთი კითხვა იქნება ბატონი სოზარისგან ერთი კითხვა ჩორჩანაზე მე მექნება ბატონი ილია დასვამს მანამდე და უნდა სხვა თემაზეც გადავიდეთ დიახ ამ კონტროლთან დაკავშირებით და თქვენ პასუხებთან დაკავშირებით ეხლა გზის გაყვანაზე თქვენ თქვით რომ იქ რაღაც განსაკუთრებული მობილური ჯგუფი ყავდათ და ამ განსაკუთრებული მობილურობის გამო ალბათ იგულისხმებოდა რომ შესაბამისი დაცვაც გაძლიერებული იყო
ვერ ჩაერია ოკუპანტი იმაში, რომ თქვენთვის აღეკვეთა იმ ტერიტორიაზე აქტიური მოქმედებები. და ეხლა ამას უსმენს მთელი საქართველო და იქაური მოსახლეობაც. და თქვენ გინდა დამარწმუნოთ, ან დაგვარწმუნოთ ჩვენ, რომ რუსები იმას თვლიდნენ თავის საოკუპაციო ტერიტორიად და თქვენ ისეთი სახის დაცვა მიიყვანეთ იქ, რომ ვერ გაბედეს საშინელმა ოკუპანტებმა და საზარელმა ოკუპანტებმა, რომ იმის შიშით რომ კუდით ქვას ასროლინებდით, იქ თქვენთვის აღეკვეთათ გზის გაყვანა, ამას ამბობთ. არა, მე კი არ ვამბობ, რომ ამას ამბობთ მეთქი, კითხვა კი არ დავსვი, ეს მოვისმინე ახლა. მეორე. კაი, ამ დღეს თავი დავანებოთ. ამ დღის გარდა ჩვენ მოსახლეობას იქ გამოქონდა ინერტული მასალები. ჯერ ეს ერთი სიცრუე დადასტურდა იქ, რომ თურმე არავინ არ დაუკავებია და არც ხინვალის ციხეში არ ყოფილა ამ დღიდან წაყვანილი. კარგი, თქვა შეიძლება ერთი გლეხი შევიდა ვინმე, რაღაცა ერთი ტოტი, ორი ტოტი ესე იგი მოჭრა და ჩუმად გამოიტანა და ოკუპანტებმა ეს ვერ შეამჩნიეს. მაგრამ გარდა ამ ტყისა, იმ გზის მშენებლობას ერთი მხარე, მეორე მოსახლეობა ადასტურებს, რომ იქიდან გამოქონდათ ინერტული მასალები. ინერტული მასალები, რომელსაც რაღაცა მშენებლობებს აწარმოებდნენ. რა თქმა უნდა, ეხლა ორი ვედროთი და რაღაცა პატარა ბურიკით ამას ვერ გამოიტანდნენ, ხო? ინერტული მასალის გამოტანას სჭირდება შესაბამისი ტექნიკა, ინერტული მასალის მოპოვება სჭირდება, მე ამის დატვირთვა შესაბამის მანქანებში, რომელიც შეუმჩნეველი ვერ დარჩებოდა. არც ეს აღუკვეთავ და არც ამის გამო სადმე გაქვთ ეს ჩვენი ინერტული მასალაო, იმათი გაგებით ჩვენი ინერტული მასალაო, არავინ არ დაუკავებიათ. არც იქ ესე იგი თქვენ როცა იცავდით, გასაგებია შეეშინდათ თქვენი, რომ მაგარი დაცვა ყავდათ იქა და არ მოვიდნენ რუსები და რას აკეთებ კაცო აქ ჩემ კონტროლირებულ ტერიტორიაზე არ გითხრეს, მაგრამ იმ საწოდა ადგილობრივ მოსახლეობას ერთი იმის რომ მიაყენა იქ მანქანა და ინერტული მასალის დატვირთვა და იქ ვისი ეშინოდა, იქ რატო არ დააკავეს ის ხალხი? და რატო ხდება ამის ყველაფრის აღკვეთა, ამას გეკითხებიან აქ. აი ამ ინერტული მასალის მოპოვების აღკვეთაც, იმ ტყით სარგებლობაც და ეს ყველაფერი თქვენი ნამოქმედების შემდეგ, აი ამაზე გაქვთ პასუხი გასაცემი. იქ გზის მშენებლობის დროს იმ დაცვის შეეშინდათ ვერ მოვიდნენ, მაგრამ ინერტულ მასალას რო სოფლის მოსახლეობა მოიპოვებდა, იქ ვიღაცა შეეშინდათ რომ არ მივიდნენ და არ დააკავეს და ცხინვალის ციხეში არ წაიყვანეს. აი ეს არის თავარი, ლოგიკური პასუხები უნდა გასცეთ. არ არსებობს ესე არ ვერცად მეორე კიდე. ამ ყველაფრის დადგენა და გამოკითხვა ის ხომ არ ვლაპარაკობთ რაღაც წყნარ ოკეანეში აღდგომის კუნძულებზე მომხდარ ამბავზე. აქვეა ის ხალხი ისევ იქ ცხოვრობს. და ამის დადგენა ძალიან მარტივია. ის ერთი კაციზე რომ მითხარით რაღაც სოციალური დახმარების გამო შეიძლება ესე ათქმევინოთ იმ დანარჩენი სოფლის მოსახლეობასაც ასე დავყევით და ხო, თავი დავანებოთ იმას, რომ ეს არის შეურაცხყოფა. ის გმირი მოსახლეობა, რომელიც ამდენი ხანი არაფერს არ შეუშინდა, ეხლა შეუშინდა რაღაცას, თქვენ გინდა თქვა და ალაპარაკებენ სოციალური დაცვის გამო. ისე ბუჯა ხარაზიშვილი და კონკრეტული ხარაზიშვილები ბოდიშს ვიხდი, ბადნოთენგის არ გაქცეულა ქვეყნიდან და რომელიღაც ფეშენებელური სასტუმროდან არ დასაუბრა. აი ეს არის თქვენი პასუხი რუსის პირისპირ დატოვეთ. რუსის პირისპირ დატოვეთ. და კიდე აქეთ გვიმტკიცებთ, რომ თითქოს თქვენ ხართ მართალი და ეხლა რაღაცას ყველაფერს აქ მართლა საზღვარი. ეხლა თქვენ რო რაღაცა ისეც გედავებოდეთ, ვინმე, ან რაღაცა კითხვებს გისვავდეთ ისეთ საკითხზე, რომელიც საკამათოა და რომლის დადგენაც შეუძლებელია, ან შეიძლება ერთნაირად შეაფასო, არ სხვაგვარად შეაფასო, სხვა არის. მაგრამ აი ამას ვერსად ვერ წავყვათ, ეს არის ფაქტი. მთელი ადგილობრივი მოსახლეობა გეტყვით, რომ მე ამ დღეში დავდიოდი. ამ მდინარესთან ინერტულ მასალას მოვიპოვებდი. მას შემდეგ რა ვიქეთათ დაბრეცხვები და რაც ფორმალი დაამთავრეთ უკეთესია, იმიტომ რომ ვიცის იმ ხალხმა ყველაფერი რა და თქვენ ახლა აქ რაღაც შეუძლოთ. დაამთავრეთ ყველა ირჯება. კარგი. აზრი არ აქვს. მე თქვენს არ ვლაპარაკობ. მე იმ მოსახლეობის გასაგონებსაც ვლაპარაკობ, რა კაცთან ქონდა საქმე და ეხლაც დაინახო საქართველოს მოსახლეობამ რამდენად დარდობს ამაზე. საერთოდ არ დარდობს. აი ამაზე საერთოდ არ. კითხვა გაქვს? რუსებიო ისეთი კარგები არიანო? ორი ფიჭი გაქონდათო და არაფერს არ უშვებოდნენ და. აი ამას ამბობთ ეხლა. ამას გეუბნები. არა, მე გეტყვით ერთ რამეს. საქართველოს გავიდაო. ბატონო გიორგი, საქართველოს გავიდა. საქართველოს გავიდა 72 ადგილზე წაკითხული შინაარსის გაგებითო რაღაც გამოკითხვა იყო და თუ თქვენ გამოკითხეს
ეთყობა, იმიტომ გვაქვს ესეთ დაბალი რეიტინგი. რა ამდენი რამე ვილაპარაკეთ, თქვენ საწინააღმდეგო და აქეთ მომიტრიალეთ სრულიად ულოგიკოთ. თუმცა ეს თქვენი სტილია, რომ არის პუტისტების ლოგიკა. სხვა არაფერი. კარგი, მოდით დამხობაში მონაწილეობა მიღებული ხალხის ლოგიკაა ეს. ეხლა ან მაგას დაადასტურებთ რომ ეროვნული ხელისუფლება ჩემი დამხობილია, ან ამაში მონაწილეობა მაქვს მიღებული. ან და კიდევ ერთი ტოპ მატყუარა ხართ, ისე როგორც ყველაფერში რა. მიჩივლეთ აბა. არა, არ გებს არ გიჩვენე. სადა ეხლა კიდე ისა რა ქვია იმ მადევნინე თქვენთან მე იტალიაში გაიქცევით ან სადმე და სადა გდიოთ ეხლა მე. ხო, არა, აქ იმდენი ცილის წამება მივიღეთ. სოზარი არისო, რომელმაც მიშას არჩევნები ისა რა გაუყრავა და მეორე თქვენ არიყავით პუჩისტი კიდე რა. რა იყო სიმართლე ძნელია, ხო? ხო, ეხლა აბსოლუტურად სერიოზული მატყუარა ადამიანი ბზანდები და უპასუხისგებლო რა. მართლა. უპასუხისგებლო მატყუარა ხართ. აი ჩვეულებრივი. აი რაღაცა პროვინციული გაგების სერიოზული მატყუარა. მეტი არა. სიმართლე მიწის ეს, სიმართლე. ეხლა დაგკვირდით, ან სრული სიმართლე, ან ყოველი არ იქნება მეთქი და ახლა მოიწმინეთ, რა სიზარდე. არა, არცად არ გავდივარ, ერთი წუთი მინდოდა გასულა, მაგრამ ამას ესე ვერ ჩაგიტარებთ. თქვენგან განსხვავებით. მე მართლა პასუხისგებლიანი ადამიანი ვარ. რაღაცას რო იტყვი, კაცი, ვიღაცა რომ მოვიდა და ყურში გიჩურჩურა, ყოვლად დაუსაბუთებელი რაღაცა. ეს ის არ არის. რო სიმართლეა. თქვენ საერთოდ მიშასთან ძმაკაცობით რომ ამაყობდით, ეგეც ხუილი, ხო? მიშასთან კი არ ძმაკაცობდი, მიშასთან ერთად მუშაობდი ერთ კომიტეტში წლების განმავლობაში. მანამდე დაუწერეთ, ხო? მე უი, თქვენ ჩვენს ბიოგრაფიებზე გიმუშავებთ? არა. ვიღაცა სულელი რომ რაღაცას გეუბნება. მიშასთან კი არ ძმაკაცობდი. პარლამენტის წევრები ვიყავით ერთ კომიტეტში. და ქონდა ურთიერთობა რა არის? შენ ეხლა ძმაკაცობ მიშასთან. კოალიციაში ხარ მიშასთან, ეხლა ძმაკაცობ. მაშინ მიშა დეპუტატი იყო, მეტი არაფერი არ იყო. მე ურთიერთობა მქონდა სიცილია. თქვენ ხართ მას შემდეგ რაც მას ბრალი დადებს იმაში ისთვისაც ციხეში. კარგი. აი ეს არის. მაშინ ერთი აი ჩვეულებრივი იაფასიანი ტიპი ხართ და არ ვიცი რა მე რა უნდა გელაპარაკო არ. ხო. მანამდე სახელი ერთი წუთი დამშვიდდეთ თუ შეიძლება. მანამდე ბატონი შარმან კი ბატონო ბატონი შარმანაშვილის სახელიც არ იცოდით და მოგიმზადებიათ მისი შეურაცხყოფა, რაც სანაკებო საქციელი არ არის, იმიტომ რომ ახლა აქ არ არის ბატონი თენგიზი და მინდა ვთქვა, რომ ის თქვენზე ბევრად უფროსია და ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი სულის ჩამდგმელი იყო. ამიტომ შეურაცხყოფები თქვენთვის შეინახეთ. თუ შეიძლება ბატონილია ბატონი სოზარი მე დავსვამ კითხვას და სხვა თემაზეც უნდა გადავიდეთ. ბრძანეთ, კითხვა დასვით ბატონილია თუ შეიძლება. მოგესალმებით. სააკაშვილის რეჟიმის და ნაციონალური რეჟიმის დროს 2008 წლის ომთან დაკავშირებით 2008 წლის ომთან დაკავშირებით ნაციონალური მოძრაობის რეჟიმი იძახის, რომ ჩვენ ომი მოვიგეთო. თქვენ გჯერათ ამას როგორ აფასებთ და ტერიტორიები არ დაგვიკარგავს. რა თქმა უნდა, ეს არის ტყვილი. და ეს თქვენი პოზიცია არის რაღაცაზე დაფუძნებული, ხო? რა იცით, რომ ტყვილია? ჩვენ ხო არ უნდა დავიჯეროთ ეს მათი ნათქვამი, ფაქტი ხო სხვა რამეს გვეუბნება. თქვენ ჯერათ მათი ეს პოზიცია თუ არა? თქვენ რასიშოს ფაქტის პარამის გვეუბნება, გითხარით რომ არ მიჯერა. ბატონილია, ვერ გაიგო და მეგრულად უთხარით. არ გესმით რა გკითხათ? თუ ჩვენ გვაჩვენებთ თავს რომ კითხვა ვერ გაიგო. მე კითხა თქვენთვის. თქვენ გაქვთ მიზეზი რომ არ დაიჯეროთ ის ფაქტი რომ ტერიტორიები დაკარგა 2008 წლის მოვლენების შედეგად საქართველომ. და თქვენ ამის ფაქტი გაქვთ, რაზეც ეყრდნობა თქვენი ანალიზი, რომ ეს ასე იყო ან არ იყო. თქვენ აღნიშნეთ, რომ კითხვა არის შემდეგი. თქვენ გჯერათ, რომ 2008 წელს საქართველომ დაკარგა ტერიტორიები და ნაციონალური რეჟიმის თხრობით ჩვენ ომი მოვიგეთ. ჩვენ ვართ ფაქტის წინაშე, რომ ეს ასე იყო, ნამდვილად დაკარგა. ზუსტად ასე გამოიყურება ეს შემთხვევაც, ჩემის აზრით. და ჩვენ გვაქვს
ფაქტი, რომ ადამიანები შედიოდნენ ამ ტერიტორიაზე და დღეს ისინი აქ ვეღარ შედიან. გასაგებია. ეს არის. ბატონი სოზარი. ბატონი სოზარი. მე კითხვაც ეს იყო და მივიღე პასუხი, რომ თქვენ გჯერათ თუ არა ნაციონალური რეჟიმის შეფასების, რომ ომი მოიგეს და ტერიტორიები არ დაუკარგავს საქართველოს. და მივიღე პასუხი, რომ თქვენ ამისი არ გჯერათ. ზუსტად ეს ამ ყველაფერს ესეც ეხება. მადლობა. ბატონი სოზარი, ბატონი ალუდა, მე დავსვამ კითხვას და სხვა თემაზე გადავალთ. ბატონი სოზარი. რადგან საქმე ბიოგრაფიებზე მიდგა. სკოლა რომელ წელს დაამთავრეთ? გავიგე რა. სკოლა რომელ წელს დაამთავრე? 11-ში ალბათ, 92-ში. 91-ში? დიახ. მაშინ წელიწად 1 წლის შემდეგ დაიწყო ომი აფხაზეთში, იყავით ომში. ჯარი არ ყავდა, მაშინ პრაქტიკულად მაშინ ყალიბდებოდა, მოხალისეები იყვნენ ძირითადად ვინც მიდიოდნენ. არა, კოპივარებში. ომში არ იყავით. 2 წლის მერე წახვედით მოსკოვში სასწავლებლად და იმის შემდეგ იქ იყავით და ამართავრეთ. ოკუპანტებთან იყავით? არა, თავის ქიცინის დროა ეხლა. ამხელა ხალხს მოგვაყენეთ შეურაცხყოფა. გესაუბრებით, ვერავინ ვერ იტყვის დილობიანად, აკადემიურად. ოკუპანტებისთვის არა, ბოდიშს მოხდა კი არა, ბატონო გიორგი, ბატონო გიორგი. ვიხარ საკუთარ წარსულს უკა. ერთი წუთით, ბატონო გიორგი. ერთ რამეს გესმის, ბატონო გიორგი. ოკუპანტებისთვის. აი, რა ბოდიშის მოხდა რა ერთი წუთით. ომი დაიწყო თვითონ. მე მოგიწევი. ერთი წამით სანამ რაღაცას იტყვით ხოლმე, ხო? იქ ვინ ბარიკადის რომელ ხარეზე იყო? კიდე საკითხავია თქვენ სად იყავით? 91-92 წელს სწორედ იმის გამო, რომ საქართველოს SNG-ში რო შევიდა, აი ბატონი თენგიზი, მე და კიდე ბევრი ვინმე თავრობიდან წამოვედით პროტესტის ნიშნად. პოლიტიკური პროტესტის ნიშნად რუსეთთან კავშირის ამა თუ იმ ფორმის დამყარების გამო იშვიათად ვინმე თუ საიდმე რომელიღაცა პოზიციიდან წამოსულიყო. პოლიტიკური გადაწყვეტილება მივიღეთ და წამოვედით თავრობიდან და ხელისუფლებიდან. ეს რო იცოდეთ SNG-ში შესulis გამო. დღეს ევროპელებას რო იჩემებენ, აი ეს პოლიტიკოსები გარეთ რო დგანან და მათი მემკვიდრეები, სწორედ მაშინ აი მაშინ რო წამოვედით ჩვენ თავრობიდან, მაშინ შევიდნენ თავრობაში და მის მერე გახდნენ SNG-ში საქართველოს შესulis შემდეგ მართველი პოლიტიკური ძალა, რომელიც მერე ნაციონალურ მოძრაობა ტრანსფორმირდა და რომელიც დღეს ეხლა ევროპულ ძალად არის ბჭყალებში ტრანსფორმირებული. ამიტომ ადამიანებზე როცა საუბრობთ, ძალიან გქონთ რა, ადამიანებზე როცა საუბრობთ, ან კარგად გაიცანით ადამიანები, ან ურაფერს ნუიტყვით, ან თუ კრიტიკა არის, საქმიანად ილაპარაკეთ საკითხზე, რომელიც თქვენ გეხებათ. სოზარ, მე რომ მეკითხები, შენს პატრონსაც კითხავიდი ვეს? იორგანიშვილს კითხავ 92-ში, 13-ში, 14-ში, 15-ში სად იყო კითხა? გიკითხია? ხო, ეხლა თქვენ მე ვიზე ამბობთ. გაიგო სოზარ მავიზეც რომ. როცა 19 წლის ბიჭი არ მიდის ომში და მიდის მოსკოვში სამშობლო დაიცვას, იმას მე ძალიან კარგად მესმის, რატო არ სტკივა ეს მილიონი კვადრატული მეტრი. აი ეს არის თქვენი სახე რეალურად რა და ორი ადამიანი 27 სექტემბერს გამოვიდა სოხუმიდან. მე 27 სექტემბერს სოხუმიდან გამოვედი და თქვენ ოკუპანტებთან სასწავლებლად წახვედი და ეხლა მელაპარაკებით რუსეთზე და რუსებზე. ამიტომ ჩააბარეთ დღეს ეხლა რუსეთს. გააგზავნეთ ეგრე. რა რუსეთს ჩავაბარე? რუსეთს შენ ჩააბარე აგერ ლუკა. აგერ. მილიონი კვადრატული მეტრი. და შუბლის ზარღვით კი არ აგიტოკდება როცა ამას სანამ ისტორია იტყვის ამ ფაქტებს სანამ ისტორია იტყვის მანამდე სამარცხინო ადამიანი სანამ ისტორია იტყვის მანამდე პროკურატურა იტყვის და მერე ისტორიაც იტყვის ბატონი ალუდა და შემდეგ გადავდივართ სხვა თემაზე. ეხლა რა არის იცი რომ გისმენდით ზეგან და ნუ ცდილობთ ეხლა ქალბატონი თიას იმ ასე ვთქვათ რეპლიკას რომ შეურაცხყოფა მე პირადად ვერ მივიღებ იმიტომ რომ თქვენ ვერასოდეს ვერ მომაყენებთ შეურაცხყოფას
ერთი მარტივი მიზეზიდან გამომდინარე. შეიძლება ბევრი ეცადოთ, მაგრამ ეს ვერ იქნება ვერც ერთ შემთხვევაში. იმიტომ რომ ძალიან დიდი უპირატესობა მაქვს მე თქვენზე. იმიტომ რომ პირველ რიგში მე არასოდეს როდესაც მით უმეტეს ადამიანს გააქვს პრეტენზია, რომ იყო ლიდერი. აღარ საუბრობ იმას, რომ პარტიის ხელმძღვანელი ეს თქვენი გადასაწყვეტი არის, მაგრამ ძალიან უხერხული არის როგორც მინიმუმ იმ თქვენ ფან-კლუბში, როდესაც მათი ლიდერი უბრალოდ კონკურენციაში ვერ შედის, თუნდაც ისეთ სხვა შიშარა წება პოლიტიკოსებთან, რომლებიც ჩვენ კარგად ვიცით ვინ არიან ამ ქვეყანაში. და უბრალოდ მართლა გულისტკივილით ვამბობ ამას, რომ პრემიერ-მინისტრი იყავით, შინაგან საქმეთა მინისტრი იყავით და დღეს ხაბეიშვილს ვერ უწევთ კონკურენციას. და პლუს ამას, ну აი ეს სიცრუის თელი წება ნიაღვარი. იცით როგორ არის ეს ამბავი? მართლა ყველაფერს აქვს საზღვარი რა. მე შეგნებულად არ შევხები ვარ. მე გესაუბრებით ბატონო ოხრაოთ. ისმენ. არა, ოხრაოთ თუ როგორ ასე? ვიღიმი. არა, მე როგორ კითხავ, ამას არავის არ ვკითხავ. ეხლა ერთი რაღაცა არის რა. ნახეთ, იმიტომ რომ ადამიანი მოვიდა და შეურაცხყოფას გაყენებს და მე ვერ მომაყენებს. სხვა შეუძლია გასცეს თავის პასუხი, არ ვიცი მე. მე და თქვენ როდესაც ბიზნეს ომბუდსმენი იყავით, მაშინაც შეხვედრილები ვართ. როდესაც ეკონომიკის მინისტრი იყავით, მაშინაც შეხვედრილები ვართ. შემდეგ, როდესაც მე ადვოკატი ვიყავი. და თქვენ როდესაც პრემიერ-მინისტრი იყავით და როდესაც გაეკეცით და გუნდს უღალატეთ და ნაციონალურ მოძრაობასთან ერთად გააკეთეთ ის ნაბიჯი, გააკეთეთ. ეხლა ეს ბოდვები რას უნდა უსმენო? ბოდვა კი არა, სიტყვები გააკონტროლე ხა, შორს რო ხარ ნუბლატაობ თქო გითხარი ერთხელ. ხო, ნუ იკრიჭებიან ეხლა. ხო, მომისმინე რა, მაშინაც კიდე გეუნები. ყველა ჯერზე, აი მე დავწმუნდი ამაში, რომ აზრი არა აქვს, ეხლა მე რაღაც სერიოზული რომ თქვით. ეს მორალური სასამართლოა. თქვენ მაგას ამასრულები ბატონ თავმჯდომარესთან ნუწუწუნებ ეხლა და ნუჩივი ხარ რა. იმიტომ რომ ხელწერა, თქვენი ხელწერა ზუსტად იგივე მნიშვნელობა არ აქვს რა პოზიციაზე ხართ თქვენ. ერთი და იგივე ხელწერა. ეს ხელწერა არის ტყუილი და ახლა უკვე დაემატა ну ესე იგი მართლა არ მეგონა თუ ესე მაგრა შეგეშინდებოდათ უბრალოდ კომისიაზე მოსვლის. ეს არის და ეს მინდოდა რომ კიდევ ერთხელ საზოგადოებისთვის მეთქვა და თქვენთვისაც მეთქვა. ამიტომ ძალიან ვთხოვთ რომ ბლატაობას თავი დაანებეთ, სერიოზულად მოეკიდეთ კითხვებზე პასუხს. მე მაქვს ასეთი კითხვა. ჩვენ ბევრი ვიდავეთ, ბევრი ვილაპარაკეთ, მაგრამ რეალობას ვერავინ ვერ გაექცევა. პირველ რიგში თქვენ რომ ის ტერიტორია, სადაც ჩვენი ცენტრალური ხელისუფლება ეფექტურ კონტროლს, სამართლებრივი გაგებით ეფექტურ კონტროლს ახორციელებდა, თქვენ მიერ საგუშაგოს ჩადგმის შემდეგ იქ ჩვენი ხელისუფლება, ცენტრალური ხელისუფლება ეფექტურ კონტროლს ვერ ახორციელებს და აქ ვერ აგიხსნით, რას ნიშნავს სამართლებრივად ეფექტური კონტროლი. და მიეცით ჩვენება რა პრობლემაა. ბატონი, თქვენ სანამ ვახტანგ გომელაურზე რამე სიტყვით, მანამდე სამჯერ პირჯვარი გადაიწერეთ რა, ეს ჩემი რჩევაა რა. მართლა ჩემი რჩევა. ეხლა რა შეეხება კითხვას. თავის განკითხვა იყო ფამეთქი და არ გაანებეთ თავიდან. ის კაცი ისე გააგდეს. ხვალე დასაჭერი არ გაიგეს. გასაჭირში ვინ არის ეს ემჩნევა? გასაჭირში ვინ არის ემჩნევა? ეხლა უცხოეთიდან რომ ლაპარაკობთ, გაურკვეველი სასტუმროდან. აი გასაჭირში ვინ არის და როცა იუსტიციის მინისტრზე საუბრობ, თქვენთან არც უნდა მესაუბრაო. ეცუ დამაცადე კაცო. ეცუ დამაცადე რა. ეცუ დამაცადე. იუსტიციის მინისტრზე ამბობ, იუსტიციის მინისტრზე თქვენთან არც უნდა მესაუბრაო.
იუსტიციის მინისტრზე. ყველას შეუთანხმეო. რო არავის არ ესაუბრებოდით, იმიტომ ესაუბრებით, ეხლა კომისიას და მოგიწევთ პროკურატურასთანაც საუბარი. აი ეს არის შედეგი. აი ეს არის შედეგი. და ვახობომელაური ღირსეულად წავიდა, დღესაც ღირსეულად არის. და შენ გაქცეული ხარ, გაქცეული აქაც ვერ მოხვედი. კომისიას დავამთავრებო და დამთავრდი აქ. ისე დამთავრდი, რომ ძლივს ჩაერთვე რომელიღაც სასტუმროდან. აი ეს არის რეალობა. აი აღარ გავა ეხა ეს манипуляции. აი თვალისწინეთ რომ მე ამ კომისიას არც ვაღიარებ და არც კომისიას ვესაუბრებ. მე ქართულ ხალხს ვესაუბრებ. და ვესაუბრებ იმ წყვილებზე, რომელსაც თქვენ აყენებთ და კი, რა თქმა უნდა, ქართულ ხალხს ესაუბრებით, რა თქმა უნდა, რომლის წარმომადგენლებიც არჩეულები ჩვენ ვართ. ამიტომ თქვენ კომისიას ესაუბრებით. ბატონო გიორგი, კიდევ წყვილს ამბობთ. ქართულ ხალხს ვესაუბრებიო და გაფრთხილებაზე ხელი გაქვთ მოწერილი. ეს ქართული ხალხი თქვენ მართლა გულუბრყვილო და სულელი ხო არ გონიათ? მოხვედით კომისიას არ ვაღიარებო და კომისიის წინაშე ვალდებულება აიღე და ხელი მოაწერეთ ორჯერ. კარგით რა, გეყოფათ ეს манипуляция და ისე სასაცილოა უკვე ეს ყველაფერი. კითხვას ვსვამ, მადლობა ბატონო თენგიზ. ხო, ესე იგი, კითხვა არის, აქვე დავძენ, სანამ კითხვას დავსვამ ბატონმა გურამმა რაც ბრძანა, წესი იყო ასეთი და გამოგონილი და ზეპირი ნათქვამი კი არა, არამედ წესი დაწერილი, რომელიც ალბათ დღემდე არ შეცვლილა. რომ როდესაც მნიშვნელოვანი საკითხები წყდება და მთავრობა იღებს გადაწყვეტილებას, იქ რამდენიმე სამინისტროს თანხმობა არის საჭირო. მათ შორის იმ დროს ერთ-ერთი სავალდებულო თანხმობა მნიშვნელოვან თემებზე ეკუთვნოდა იუსტიციის მინისტრსაც. ბატონმა გახარიამ დაადასტურა, რომ შენთან რა საქმე მქონდაო იუსტიციის მინისტრთან, თუმცა მანამდე ამბობდა, რომ ყველასთან შევათანხმე. კი ბატონო, ეხლა რაც შეეხება ჩემს შეკითხვას. არ არსებობს თქვენ როდეს რომელიც ქაღალდზე დაავალდებულება შინაგან საქმეთა მინისტრს საგუშაგოს განთავსება ვინმესთან სუსთან უნდა შეგეთანხმებინათ და თუ იუსტიციაშიც გაივლიდით იმას რა არის ეფექტური კონტროლი იმ დროს როდესაც იუსტიციის მინისტრს მაშინ ძალიან დიდ პატივს ვცემდი. ხო. მაშინ ცემდით, ეხლა არ ცემთ. რა პრობლემაა გან? რა პრობლემაა? არანაირი პრობლემა არ არის. მე ის კაცი რომ მე პატივს მცემდეს, ის კაცი მეთქი. ის კაცი მეთქი ვამბობდი, რომელმაც ტერიტორიები დაუკარგა ქვეყანას. მემეძახის რუს მოსკოვში გაიქცა აფხაზეთში ომი რო იყო და სწავლა დაიწყო ოკუპანტებთან. მე რო პატივს ვცემდეს, ეს იქნებოდა პრობლემა. კითხვაზე გადავალ რა. ესე იგი, თქვენ რომ ამას გადაწყვეტილებას იღებდით. ალბათ რისკებსაც თვლიდით, ხომ? დავანებოთ ერთი წუთი თავი იმას, იყო ეფექტური კონტროლი არ იყო, თქვენ გამდით მნიშვნელოვან ნაბიჯს და რისკებსაც თვლიდით. იყო თუ არა ამ რისკებს შორის ერთ-ერთი თქვენ მიერ განხილული ის რომ ოკუპანტი სახელმწიფო პასუხს გაგცემდა. ამ რისკზე იმსჯელეთ და თუ იმსჯელეთ გულისხმობთ პასუხს გაგცემთ. ეს თქვენ უნდა მითხრათ. მე რატომ უნდა გითხრათ? ვიცოდი რომ პასუხს გაგცემთ და ჟენევის ფორმატში. და მკაცარ განცხადებას გააკეთებდა. ეს გავითვალისწინეთ. აჰა, ანუ თქვენ ერთადერთი რისკი, რასაც ფიქრობთ, ერთადერთი არ მithქვამს, ეს თქვენი ინტერპრეტაციაა. მაშინ სხვა რისკებიც გითხარით. დამიდასტურეთ თქვენ რომელის გულისხმობთ. და გიპასუხებთ, ძალიან ბევრი რისკები აქვს. კითხვებს მე აქ ვსვამ და თქვენ უნდა მიპასუხოთ. ასეთია ჩვენი კანონი. დიაგნოზების მიპასუხეთ. თუ იმსჯელეთ და ვისთან რისკებზე. რისკი ერთი, თქვენ ბრძანეთ, რომ ჟენევაში ეს ოკუპანტი სახელმწიფო, რომელმაც გამოშიგნა ამდენი წლის მანძილზე, რუსეთს გულისხმობ ჩვენი ეროვნული სხეული, თქვენ იფიქრეთ შინაგან საქმეთა ფილარმონია მინისტრმა, რომელიც წუთი-წუთზე ხდებოდით პრემიერ-მინისტრი, რომ რუსეთი დაკმაყოფილდებოდა მხოლოდ ჟენევის ფორმატში ჩვეულებრივი ბლა-ბლა-ბლათი? ეს იფიქრეთ მართლა?
კითხვა რაში მდგომარეობს? რა რისკებზე იფიქრეთ და რა მოლოდინი გქონდათ, რომ რუსეთის საპასუხო რეაქცია რა იქნებოდა იმ ბრჭყალებში კეთილშობილურ ნაბიჯზე, რომ წაღვლელებს, ჩორჩანელებს და ყველას ამოუშანთეთ ფეხი იმ ქართული ტერიტორიიდან, სადაც ისინი შედიოდნენ. თქვენ ამოუშანთეთ ფეხი, მაგრამ თქვენ თვლით, რომ ეს კარგი ნაბიჯი იყო, მაგრამ ხო დავანებოთ ამას თავი. უკვე ვილაპარაკეთ ამაზე საათნახევარი. კეთილშობილურ ნაბიჯს რომ დგამდით, გათვალეთ თუ არა რუსების რეაქცია და რა გათვალეთ? ზუსტად ისე გავთვალეთ, როგორც მოხდა. კერძოდ? ის რომ კონფლიქტის ესკალაცია არ მოხდებოდა, რაც არ მოხდა. რა გინდათ, რომ ომის რისკი აგერ ვახო იყო ინტერვიუ მიცა გომელაურმა. დაანებეთ ამ ვახოს 10%-იო რა. დაანებეთ ამ ვახო გომელაურის კომპლექსში ცხოვრებას, დაანებეთ. დაანებებული მაქვს, თვითონ არ დამანება თავი და ეხლა მოითმინეს. ამიტომ ერთ კითხვა დავუსვით სუს, რომელსაც ეგრისკები უნდა გაეთვალა. ჩვენ ვის რა კითხვას? სუს, რომელსაც საერთოდ არაფერი არ შეატყობინეთ. სუს, რომელსაც არაფერი არ შეატყობინეთ. გავის პასუხისმგებლობას, იმიტომ რომ თუ ის რასაც სუსი ამბობს, ეს იყო სიმართლე და ისინი მართლა ასე ფიქრობდნენ, მაშინ არანაირი ახსნა არ აქვს. უშიშროებაზე პასუხისმგებელი უწყება ერთ კვირაში რომ ადამიანს რისკებში შეეყვანა ქვეყანა პრემიერას ნიშნავენ და ხმას არ იღებს, ეს არის ღალატი. ეს არის ქვეყნის ღალატი და თუ deep state-მა დაურეკა და დაუჯერეს ამას, ეს კიდევ ორმაგი ღალატია. ამიტომ გაითვალისწინეთ ეს მან გასასვლელი არ გაქვთ თქვენ. იმიტომ რომ იტყუებ. ყველა ნაბიჯზე იტყუებ. ჯერ ეს ერთი ანფასში დაგვენახეთ თუ შეიძლება. ბატონი სოზარი. ჩვენთან კომისიაზე თქვენ პრეზიდენტი ხართ თავმჯდომარე, მაგრამ ვითმენ. სხვა შანსი არ მაქვს, თორე კი დამემართა ტორტიკოლი ამასობაში და შემოbrunდით თუ შეიძლება. ბატონი სოზარი. ქალბატონო, ახლა მომწერა მესიჯი გელა შერმადინმა, ახალგორის გამგებელმა, რომელიც ჩვენთან იყო მოწვეული რამდენიმე კვირის წინ, ძალიან ღირსეული კაცი და გარდა იმისა, რომ ეს მილიონი კვადრატული მეტრი დაიკარგა ამ ამბების შემდეგ, პლუს ჩორჩანას შემდეგ ახალგორში ჩაიკეტა აბსოლუტურად ვერც ერთი ჩვენი მოქალაქე ვეღარ შედის და ვეღარ გამოდის, მანამდე ძალიან თავისუფალი არ იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მოქალაქეებს ჰქონდათ საშუალება შესულიყვნენ სახლკარი მოენახულებიათ, ზოგს ოჯახის წევრებიც, უფროსი ოჯახის წევრები იქავთ და გამოდიოდნენ. კი ბატონო. მას შემდეგ ეს ამბავი შეცდა ესეც ინფორმაციას. კითხვა შერმადინი ტყუის? მატყუარა შერმადინი? მე არავის არ მithქვამს მათყუარა იმ ადამიანებზე, რომლებიც საოკუპაციო ხალხის ხაზის მიღმა ერთი დღე მაინც ცხოვრობენ. მან ძალიან მძიმე ცხოვრება აქვს, მე ეს არ მithქვი. გელა შერმადინმა მოიწერა ამ მომენტში SMS-ი თუ ტექსტური შეტყობინება, სადაც ის ამბობს, რომ არამც თუ ამ ტყეში ვეღარ შევდივართ, ამის მერე შერმადინიც უნდა შედიოდეს, შედიოდა და აღარ შედის, ვეღარ შედის იმ ტყეში, ყოველდღე მიდის. ის ხალხი, ვისაც წარმოადგენს შესაბამისი ოფიციალური ორგანო. ახალგორის მოსახლეობა, რომ ახალგორშიც ამის გამო ვეღარ შევიდნენ მათ შორის შერეული ოჯახები ნათესავების მოსანახულებლად. გელა შერმადინი მატყუარა? არა. ძალიან კარგი. ჩვენც ასე ვფიქრობთ, რომ გელა შერმადინი მატყუარა არ არის. პასუხი მიღებულია. ეხლა ჩვენ სხვა თემებზე გვინდა რომ გადავიდეთ. საერთაშორისო ასპარეზზე მე შეიძლება რომ ერთ წუთში ჩავედიო და დავასრულო, მეც რომ მაგრამ რაღაც კითხვები დამრჩა, საკითხები რომელიც მინდა დავხო. თქვენ დაგჭათ ჩვენთან კითხვები? არა, კითხვა არა, საკითხი დამრჩა, რომელიც მინდა დავხო. კითხვები თუ გქონდათ, თქვენი ორი წარმომადგენელი აქ ბრძანებულიყო და სხვანაირად იქნებოდა. საკითხი დავხურო, ბოლომდე ვერ გავეცე. რა უნდა დახუროთ? დახურულიც არის და გადახურულიც და ჩაბეტონებულიც. კარგი, სხვა საკითხზე გადავდივართ. საერთაშორისო ერთი საკითხი მინდა აღვნიშნო, რაც არ მეგონა თუ მოხდებოდა. მე მაგალითად არ მეგონა თუ ბატონი ტაბატაძე აქ იქნებოდა. ბატონი ტაბატაძე არის ჩვეულებრივი ინტერესებული პირი, რომელსაც პროკურატურაში ჩვენება აქვს მიცემული ჩემს წინააღმდეგ. და დღეს აქ კომისიაშია. ამ კომისიას აქვს პრეტენზია ობიექტურობაზე. კარგი ბატონი გიორგი. თქვენ მაინც ხვდებით რომ კომისიის მუშაობას აყენებთ კითხვის ნიშნის ქვეშ.
კაბატაძე, რომელმაც პროკურატურაში ჩვენება მიცა ჩემ წინააღმდეგ, დღეს ზის კომისიაში, რომელიც უნდა იყოს ობიექტური და მიუხორციელებელი, მეც აღარ გავაგრძებ. უბრალოდ კაბატაძის მაგალითი თან. ბატონო გიორგი, აქაც ტყვი ხარ თქვენ რა იცით, მე პროკურატურაში რა ჩვენება მივეცი? რა თქვენს წინააღმდეგ მივეცი ჩვენება? როგორ არა აქვს? რას არა აქვს მნიშვნელობა? ამ საქმეზე ჩვენება მიეცით? რა საქმეზე? ჩორჩანას საქმეზე? ჩორჩანას საქმეზე ჩვენება. რა თქმა უნდა, რა მოცემულობაც. თქვენ დაინტერესებული ვიყავით. და რატო იძახით რომ თქვენს წინააღმდეგ მივეცი ჩვენება? საიდან იცით? არა აქვს მაგას მნიშვნელობა. კაი, გადათქვა წამში და დაანებეთ თავებს. როგორც უნდა ისე ლაპარაკობს და დამშვი. კარგი, გადავიდეთ დამშვი. როგორც კი მიეცით ჩვენება, თქვენ ერთი წამით რა. დამშვი. ბატონო გიორგი, აი ისეთ რაღაც ისეთ ინტერპრეტაციებს აკეთებთ, რომ ცოტა უხერხულიც არის. იმაზე არ იყოს მანდატების შეწყვეტა არ შეწყვეტის საკითხზე. ანუ თქვენ გესმით, რომ თლიანად არა მარტო საქართველოს სოფლიო სამართლებრივ სისტემას თავდაყირა აყენებთ. ერთი წამით სამართლებრივ სისტემას და ანაპანას. პარლამენტი როდესაც ქმნის საგამოძიებო კომისიას და საგამოძიებო კომისიის წევრი თუ ნებისმიერი პარლამენტის წევრი თუ მას იბარებს პროკურატურა ვალდებულება აქვს რომ მივიდეს პროკურატურაში და მისცეს ჩვენება ეს წესი მუშაობს საქართველოშიც საფრანგეთშიც გერმანიაშიც აღმოსავლეთშიც და დასავლეთშიც და რაღაცებს რომ ლაპარაკობთ ბოლოს და ბოლოს პრემიერ-მინისტრი იყავით ხო არ შეიძლება ესე რა ვიცი რა სამზარეულოში მოსაუბრე ადამიანის დონეზე დავიდეთ კარგი და სამზარეულოში კი ბატონო შემდეგ დავძანით დაელოდეთ კარგი ეხლა რაც შეეხება შემდეგ საკითხს. საერთაშორისო ასპარეზი ასევე 20 ივნისს უნდა დაუბრუნდები პირადად. თქვენ თუ უსმინეთ ბატონი ჭოლაძის ახსნა განმარტებას